Картули политики стави себе уребеби да саертешерсо камохма уребеби никамелиас дакаве бис пакзе. Чони саертешерсо партнёры бизалиан мале дарзмон дебиан. Хм поляризация чим тире бискан кза соредром сахам типос хирсе бис канухрел тацвас. Самарте бруи сахам типос да самарте сузене собис принципе бис реализебазе кадис. Рогория процесса бис деэскалации перспектива. Созар Субари дрис хроникаши. Сагамши добисат, рез утхват режим Шимуша, телекомпания имеет и сам информацию сам сахури дахват, риск хроники с формат Чигану Акрзоп Тетерс, такава булия национальный мудрый там же домаре, а сетхели суплеба конституции улиц Эсриги за Ахтгани Тихснис. Покни шида политику и кризис из Понзе, сак маудам зиме ганц хаде беби, да шефа себе бисмис, чуэн да саурели партнеры бисм хридан. Гресакар толомукан дайхия, евроатлантик урсахан ципота, оджахши ариса монарити, сакар ши Америки шерте блиштатебис, салчос ганц хаде биден. Сценар Суара удоб смартфоли гунди са парламента умравлесобис цеври Созар Субари гуертеба ахла пирда пиретерши. Сагам шуидобиса диди мадлобаро мигеб гадет семаши монецелеобас. Моге салмебит, а моге салмебит, кое смакуребус. Батон Созар, ирвел рикши санам Давид Цхепцау барс адгилобриви тусаерташорис организация бише пасебебзе да куэгнис шигнит мауленебис гармитаребис шесадзо сценаребзе ундак итхот. Радо Майго, а сети политикури пасухус геблобас акутар тавзет, коен ма партиям родесет гуакус моцемулобаром, тавари оппозициури партии из тамж домари аристак, аве булида пикропт туара, ром амис санат слот политикури пасис гадахта моуцев, коенс гунц разсат суара удобен ткоени оппонентеби. Канони ари, холастуис канони, да канони сасрулебари, сагамтус Первелеси мовале обаде. Ту канони сасулебазем варсвам обтмашин политикури пасиари саханцпос чамошлада саханцпос арарсаб обаде. Чо намас намдуват верда ушевди. Тке саханцпоари цлиери да исрас мохта асицлистин сакартолоши верган мёрде. Бара мохта асицлистин асицлистин тпилишиго да сакартолошиго мехуте колона волшевике бисахи тромле бит циргамом тхрел сакмено базе цоден сакутари квакнис. Цинам дегдаро десас метертмете армиям цител мармиям гадмулах квакнис сазулеби аквала Перегамзаде були його місцево, проте так я були хопили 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 Амшет ваш лапаракиари, ара оппозиция лидерзе, ара мед адамензер, он мачай дина, залиан конкрет улиц, Самартал Даргова, канонист Даргова, профессор Дана Шаули, Ромелсац, член Смегубарка, Канаши, Шерте, Бушат, Атепшу, Содес, Шида, терроризми, Тремдес, термини, Гамоха, не були аркопила, Маграм, член Суха, термин, Самшет ваши, Вергамови, Кенеп, Салем, Зиме, термини, им тор, Залем, Зиме, Дана Шаулс, Шея Сабаме, Бада, Шея Сабаме, Садамазе, он да опили го пасухи, Маграм, Эсадамеяни, Марту, Амитиар, Дакма, опилда, Манами, შემდეგ ცინიკურად უარი თქვა კანონის მორჩილებაზე გამოწვევა ესროლა სახელმწიფოს გამოწვევა ესროლა კანონს და ბუნებრივია რომ სახელმწიფო მოვალე იყო ან აღესრულებინა კანონი ან უარი გვეთქვა საერთო სახელმწიფო ინსტიტუტების ლეგიტიმურობაზე. მისი დაკავება არის გამოწვევაზე პასუხი რომელიც მიიღო სახელმწიფომ და ხელისუფლებამ ნიკამელიას მხრიდან ეს ადეკვატური პასუხია ხელისუფლების ბუნებრივია Ეს არის აბსოლუტურად ადეკვატური პასუხი, არ მხოლოდ ადეკვატური და პროპორციული, არამედ მართლა მინიმალური საშუალებები იქნა გამოყენებული ამ დაკავების დროს, ზიანი პრაქტიკულად არ არსებობს. მოსაერთოდაც იმკი მიუხედავად იმისა, რომ პოლიციის წინააღმდეგობის გაწევას ჰქონდა ადგილი, რაც ბუნებრივია კანონის დარღვევა ასევე, პოლიციამ ძალიან მაღალ პროფესიონალურად, ძალიან მოკლე დროში უმცირესი დაზიანებებით შეძლო თავისი ამოცანის დაგეგრებული ამოცანის შესრულება. Самостана, я хочу заменить перестака его. Параллельно с этим, когда урод рисковал, нам канони сахсруле бисахели, то есть, что это хоть измис, то они оппоненты бис хридан. Буне брови аравы нам бобстром, канони хвакане шарунда срулде бодес, там арунда хте бодес миси сахсруле ба маграм. Унда мохтес туара, эс хвакани синт эрсе бис, да да саурик зид гану таре бис перспективис харзе, ама за перуса убробнен, то есть, то они оппоненты би асе саму калко сектор из аромадген леби. Да, а мы то меме миндак, это хоть и пикра туара, ама за мартвом агундма, санам тхеванде. Лимоцемулоба датке бодак ваканеши.
ჩვენ გვაქვს რთული მოცემულობა, ხო, რთული მოცემულობა, იმიტომ რომ გვყავს ოპოზიცია, რომელიც არადაგიდევს სახელმწიფოს, არადაგიდევს კანონს, არადაგიდევს კონსტიტუციას, არადაგიდევს თავისი ამომრჩევლის ხმას. ისინი ამბობენ, რომ არ შევლენ პარლამენტში, მათი მიზანი არის სახელმწიფოს ჩამოშლა. სასწორის ორ პინაზე იდგა ეს ერთის მხრივ სახელმწიფოს ჩამოშლის ცდელობა, კანონის უზენაესობის უგულვებელყოფა და მეორეს მხრივ კანონიერების აღდგენა, წესრიგის აღდგენა ქვეყანაში და ჩვენ ბუნებრივია წავედით მეორე გზით. ნებისმიერ ქმედებას ახლავს გარკვეული გამოწვევები, ხო? ნებისმიერი კრიმინალის დაკავებას ახლავს გამოწვევა. ნებისმიერი კრიმინალის დაკავების დროს შეიძლება მოხდეს გარკვეული ზიანი, შეიძლება მიადგეს სახელმწიფოს კონკრეტულ პირს. ჩვენ გვახსოვთ ორიოდე თვის წინ იყოთ ვარსდები ზუგდიდში, როდესაც იყო სპეცოპერაცია, როდესაც ადამიანს ხელში ეჭირა ხელყუმბარა. ჩვენ მაშინ ოპონენტები მოგვიწოდებდნენ, რატო არ გამოიყენა სახელმწიფო მაქსიმალურად კაცხრე საშუალება, რატო არ მოახდინა იმპირის ლიკვიდაცია, იმპირისა, რომლის ლიკვიდაციას შეიძლებოდა მოჰყოლოდა რამდენიმე ან რამდენიმე ათეული ადამიანის დაზიანება და მათი სიცოცხლე დგებოდა საფრთხის უკვე. მიყუთ რომ მას ხელში ეკავა იმ კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფომ გადაწყვიტა რომ ჩვენ ძევლების სიცოცხლე უფრო მეტად გვიღირდა და ამ შემთხვევაში ძევლების სასარგებლოდ გააკეთა აქცენტი. დღეს ამის საფრთხე არ იყო, დღეს სახელმწიფომ გააკეთა ის, რაც უნდა გააკეთებინა. წინამდეგ შემთხვევაში კიდევ გავემეორებ, სახელმწიფო ინსტიტუტების ჩაშლის, ჩამოშლის საფრთხის წინაშე დავდგებოდით ცოტა თუ ბევრ ხანში, მაგრამ ამის დაშვება უბრალოდ არ შეიძლებოდა და გააკეთა ყველაფერი. ისე გავემეორებ ძალიან სწრაფად და უმოკლეს ვადებში. ბატონ სეზარ, მე პირველ შეკითხვად დაგისვით, თქვენ რა პოლიტიკური ფასის გადახდა მოუწევს დღევანდელი სპეცოპერაციის შემდეგ ხელისუფლებას ამ დაკავების შედეგად უგულისხმობდა ნიკამელიას დაკავებას და მინდა წავკითხო ამ კონტექსტში სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება, საელჩოს განცხადება. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ღრმად არის შეშფოთებული მთავრობის გადაწყვეტილებით მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერის დაკავების გამო. ამდილით პარტიის სათავო ოფისში წუხართ, რომ შეერთებული შტატებისა და სხვა საერთაშორისო პარტნიორების მოწოდებები თავშეკავებისა და დიალოგისკენ უგულებელყოფილი იყო. შეძრწუნებული ვართ კრიზისის დროს საქართველოს ხელმძღვანელი პირების მიერ გამოყენებული განხეთქილების გამომწვევი რიტორიკით. ძალისმიერი მეთოდები და აგრესია არ არის საქართველოს პოლიტიკური უთანხმოებების გადაჭრის გზა. ამ განცხადების ფონზე მე მინდა კითხოთ, როგორ გესმით თქვენ მართველი გუნდის წარმომადგენელს ეს განცხადება, ასევე ის გზავნილები, რაც მიიღო დღეს ქვეყანამ ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოებისგან და იმ გულშემატკივარი პარტნიორებისგან, რომლებიც არიან საქართველოს დასავლური პერსპექტივის ლობისტები საერთაშორისო ასპარეზზე, და რამდენად შესაძლებელია ეს განწყობები კიდევ უფრო ინტენსიური გახდეს უახლოეს დღეებში ამ განწყობების გაჟღერება? ნამდვილად არ არის ასე ამონო განცხადება. მიუხედავად იმისა, ვეთანხმებით თუ არა მის შინაარსს, მის ცალკეულ ასპექტებს, არ არის სასიამოვნო განცხადება, როდესაც მთავარი პარტნიორი, მთავარი სტრატეგიული პარტნიორი მეგობარი ქვეყანა და მისი საელჩო აკეთებს ასეთ განცხადებებს. თუმცა აქვე თავსნებას მიუცემ, არ დავეთანხმო ამ განცხადების თორი. რა ნაწილში არ ეთანხმებით, თუ შეგიძლიათ უფრო ვრცლად გვიხსნათ მაშინ, დიახ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ გავემეორებ, ის რაც არის შიდა ტერორიზმი შეერთებულ შტატებში, შიდა ტერორიზმია საქართველოშიც. ის, როდესაც შეერთებულ შტატებში პრეზიდენტს დებენ ბრალს, ჯერ კიდევ მოქმედ პრეზიდენტს დებენ ბრალს, რომ ის იყო წამქეზებელი და ხელშემწყობი რა ქვია კაპიტოლიუმში შეჭრის და ამის შემდეგ მას უყენებენ ბრალს, ამის შემდეგ იწყება უკვე გადამდგარი პრეზიდენტის, გადამდგარი კი არა, თანამდებობიდან წასული პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა, როდესაც სენატორს, რომელიც სავარაუდოდ ტელეფონით აქეზებდა შეჭრის მსურველებს, უწყვეტენ იმუნიტეტს, ბუნებრივია, რომ იგივე სტანდარტი უნდა იყოს საქართველოში. თუმცა ამ წაქეზების გამო არ დაუკავებია ტრამპი ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ის ტელეფონით აკეთებდა წაქეზებას და ამ შემთხვევაში ლაპარაკი იყო ადამიანზე, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა შტურმს და შეჭრის მცდელობას. თუმცა მიუხედავად ამ ყველაფრისა, რა თქმა უნდა, მაინც ეს განცხადება უკვე გაკეთებული, ეს არ არის სასიამოვნო განცხადება. კიდევ ერთხელ გავემეორებ და ჩვენ მოგვიწევს ჩვენს მეგობრებთან ბევრი მუშაობა, რომ დავარწმუნოთ ისინი რამდენად არის სიმართლე ამ შემთხვევაში სახელმწიფოს და სამართლის. ფიქრობთ, რომ შეძლებთ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების დარწმუნებას ხელისუფლების სიმართლეში, ხელისუფლების მოტივაციაში, თუ რა მოტივაციით მოქმედებდა დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო და იმაშიც რა განცხადებებიც კეთდება დღეს თქვენი მხრიდან მართველი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან? შესაბამისი არგუმენტები. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული აქვს თუ არა დღეს მართველ გუნდს საერთაშორისო პარტნიორებს? ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ.
да, имаше старт на волейбол, зален мале с риторика. Шейд Сулеба, им тоже симартлям, чем хвашари, эртида и симартляри, саханс, фосхарес и симартляри, чем хвашари, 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 формалур лидера дарчевлик на амцирехнисин Никамелия, рогур усхадебден исини саботаж сам си тус пидаперим нишнула бит сахам си позрогур аршему диоден парламент да рогур адхадебден уар стави си амобчевлис не бис шеструле базе да. Ес киде вертхева да и нахес мемгони ам этапсец. Сусхам от Семулоба Ико, Тревандел Тремде, Тавгулиском Сартешерсо, партнер Ребис Хартачерис Туаса, Зисит, Оцета Тертмети Октомбри Сарчене Бишем, Дегарцер Сартешерсо, партнер Сардаух, НБА, Чкое Сарчене Бишем, Дегебиту Миси, Легитимация, да, Метит, Критику Лимот, Одоевицкий Исмота, партнер Ребис Мхриден, Пойкочим Копио, Позиции из Миса Мартита, Мат Парламент, Чишес, Флискен, Моут, Одевнен, Трес Исмота, Сетишекит Хуеби, Мачорис, Ткоени Гушемат, Кюрабис Мхриден, Сром Рогур Муахерхет. Ეს განწყობები ასე სწრაფად შეცვლილიყო ხელისუფლების მიმართ უმოკლეს დროში და ხედავთ თუ არა ამ ჩიხიდან გამოსვლის შანსებს, ან როგორ წარმოგიდგენიათ ამ ჩიხიდან გამოსვლის გზები, რა გეგმა აქვს მართველ გუნდს? Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ზიანი არის თუ არა მსგავსი ქმედებები, რა თქმა უნდა არის დამაზიანებელი, მაგრამ ზიანის, ამ შემთხვევაში სასწორის პინაზე დგას, ორ სხვადასხვა პინაზე დგას, ორი სხვადასხვა ღირებულება, ერთხელ დროებითი ზიანი, да, гадала ходить за ленадула, да, мероприятие саханцев по институте, ведь чамошли саптхе, ромлиски над змидио, да, национальный мозровод, да, теле мискаршему гартиане були, оппозиция саптхе, их натавидан, а цели були саханцев по матчу на Ровесаре, чем дгали саханцев по, да, ром, а мы саханцев по шиканоне, канон, устак, канон, циннеравин, да, вот гибесаре, коллазем товарида, коллазем нишнелован. Потому что я хочу дать солид гансхаде базет сминда китхот. Роме мазтрес могут сюда хели суклебаз. Да укомне был гадет газ набиджа би ситуации с деэскалации. Скенда иртер тасет набиджад нинолом жария с хелебс никамели аз гад хави суклебаз. И сасе вот гаса убробда. Рамденат мизан шет онили кос прайс гамок энеба. Да хурул сирцеши да нинолом жария мазве гансхаде роме сарис. Да милис аме бист опаси танешаули. Рогорат апасеп ткуен мисам гансхаде баз. Киде вертхел гавемеоре, рамден метрицим, вткрыл сахаходам целун дайкос, самаршлиано бисте, канонис узенесо бис, куруми, да, арат, салки, оли партии, с хардам черриту, мати, адвокати. Шеста вам сад, адамиен, из цихиден гамусула, аргамусула, эс арари, арц, агмасула, бели хели сухлебис, арц парламентис, арц сахаходам целис тема, эс арим холод, самаршлис када сацкоти, са самаршлис када сацкоти, ту, прокуратура, адвокаты, виса самарко, чарклиан, клиана массачи, рода, шеста злобат, буне привия, мате, шеу взгляд, мы убрали, калбатон, ломджария, шевахсенеп, сакартулы спирвали конституции, сор мухс, а я уже гистин, нико, шесул, да, асис листавиам конституции, да, само что мы трамете, мухлиам, бобстром, სასამართლო ხელისუფლების ბაში ჩარევის უფლება არავის არ აქვს, ხოლო 39-ე მუხლი ამბობს, რომ ვერავინ, ვერც საკანონმდებლო, ვერც აღმასრულებელი და ვერც ადმინისტრაციული ორგანოები ვერ ჩაერევიან სასამართლოს გადაწყვეტილებაში. რაც შეეხება სპრეის გამოყენებას, მე უბრალოდ თავის უფლებას მივცემ, წავეკითხო კანონიდან ამონარიდი ამ შემთხვევაში. კანონი პოლიციის შესახებ და მისი მუხლი, რომელიც განსაზღვრავს რა შემთხვევაში და რა ფორმით შეიძლება გამოვიყენოთ სპეციალური საშუალებები, აქ წერია, რომ სამსადენი გაზის და წიწაკის გაზის გამოყენება შეიძლება დანაშაულის ან საზოგადოებრივად საშიში ქმედების ჩამდენი პირის დაკავებისას ან მისი იძულების მიზნით დატოვოს დაკავებული ტერიტორია ან შენობა, ნაგებობა, სადაც თავს აფარებს. აქედან მკაფიოდ ჩანს, რომ ასეთი საშუალების გამოყენება შეიძლება დახურულ შენობაში. ეს ერთი. მეორე, საქართველოს კანონი პირდაპირ გეუბნებით ამას, რომ აბსოლუტურ თანხვედრაშია ცივილიზებული ქვეყნების კანონმდებლობასთან და არ არის უფრო მკაცრი. და მესამე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის კანონიერ და ეს არის შესაბამისობაში ცივილიზებულ
სამყაროს ცივილიზებული ქვეყნების კანონმდებლობასთან. დღეს გამოყენებული ეს საშუალება იქნება გამოყენებული მინიმალური დონეზე, მართლა მხოლოდ აუცილებლობის შემთხვევაში და აუცილებლობის შემთხვევაშიც მინიმალური დონეზე, როგორც შეიძლება და მისი გამოყენება და შედეგიც არ იყო არანაირად კანონსაცნანდებო. ასე რომ ამ ნაწილში ოპოზიცია ასევე საუბრობს იმაზე, ამ ნაწილს. კი ბატონო, საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდეთ კანონის ამონარიდ საინტერესო იყო ამის მოსმენა. მეორე მხრივ ოპოზიცია ასევე საუბრობს იმაზე, რომ აბსოლუტურად უკანონოდ მოხდა ნაციონალური მოძრაობის ოფისის დარბევა და სერვერების გატანა. ეს რამდენად იყო სპეცოპერაციის, უნდა ყოფილიყო სპეცოპერაციის შემადგენელი ნაწილი? პირველი, სერვერებთან დაკავშირებით შინაგან სამხედრო სამინისტრომ მათი ამოღება განახორციელა კანონის დაცვით. მე არ ვიცი რა საფუძველი ჰქონდათ, ეს თვითონ იციან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ საფუძვლის გარეშე არ იქნებოდა და ამის გასაჩივრება შეუძლია ნაციონალურ მოძრაობას, მათ ადვოკატებს, თუ არ ეთანხმებიან ამას. მეორე, დარბევას, რაც შეეხება დარბევა, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად არასწორი სიტყვაა. განხორციელდა საპოლიციო ღონისძიება, რომლის დროსაც წინააღმდეგობის გაწევას ჰქონდა ადგილი და წინააღმდეგობის გაწევისას პოლიციამ გამოიყენა ადეკვატური და პროპორციულზე კიდევ ბევრად ნაკლები ძალა და მესამე, ჩვენ თვითონ ვიხილეთ, როგორ ამტროვდნენ საავადმყოფო ნიუტებს თუ ამსხროვდნენ მინებს თვითონ ის ადამიანები, რომლებიც იქ თავდაცვის თუ ნიკამელიას დაცვის მიზნით იყვნენ მობილიზებული. ასე რომ ეს მესამე პუნქტიც მეტყველებს, რომ რა იყო მათი მიზანი, ეჩვენებინათ რაღაც საოცარი დარბევის სურათი, რაც სინამდვილეში არ ყოფილა და არ შემდგარა. ბატონ სუზარ, ჩვენ ახლა თვალს ვადევნებთ აქციებს. ამ კადრები არსებობს, რაც მთავარია. ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალს აქციებს ოპოზიციის მიერ ორგანიზებულს და ისინი ასევე მათ ასევე დღეს დაანონსეს, რომ 26 თებერვალს გამართება შემდგომი აქციები. როგორ ხედავთ ამ კითხვაზე, ვერ მივიღე თქვენგან კონკრეტული პასუხი. ამ ვითარებაში გამოსავალს რისთვის არის დღეს მართველი გუნდი მზად? მათ შორის იმ კონტექსში გულისხმობ და იმიტომ გისვამთ ამ შეკითხვას, რომ ყველა პარტნიორი გარდა იმისა, რომ დღევანდელ ფაქტზე საკმაოდ ნეგატიური შეფასებებით არის ხელისუფლების მიმართ, ისინი ასევე მოგიწოდებენ ჯერ კიდევ დიალოგისკენ. არსებობს თუ არა ამის პერსპექტივა, როგორ ფიქრობთ? ჩვენ მზად ვართ დავიცვათ სახელმწიფო, ჩვენ მზად ვართ დავიცვათ კანონი და დავიცავთ კიდევაც. აქციების უფლება აქვს ყველას, სანამ ის არ გასდება კანონის ფარგლებს. ის, რაც მოხდა 20 ივნისს, იყო გასდენილი კანონის ფარგლებს და გასდენილი ძალიან ღრმად და ბუნებრივია ამ შემთხვევაში სახელმწიფო იმოქმედებს ადეკვატურად. სხვა მხრივ, ბუნებრივია ყველას აქვს საშუალება აქციები ჩაატარონ. ეს არის დემოკრატიის შემადგენელი ნაწილი, მაგრამ დემოკრატიის შემადგენელი უპირველესი ნაწილი არის, რომ როდესაც არჩევნებში ხალხი ხმა ასაზღვრებს კონკრეტულ პარტიას, ისინი შევიდნენ იმ ორგანოში, სადაც არჩეული არიან, ამ შემთხვევაში პარლამენტში, და პარლამენტში გამოიყენონ თავისი მონიჭებული მანდატი, თავისი მონიჭებული უფლება, რომ პოლიტიკური დებატები იყოს სწორედ პარლამენტში და არა მხოლოდ ქუჩაში. ქუჩაც ბუნებრივი ამისი ადგილია. თუ არ შემოვლენ ეს მათი არჩევანი იქნება, მაგრამ აბსოლუტურად გაუგებარი არჩევანი. დღეს თქვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერი კახაკალაძე საუბრობდა იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს პოლარიზაცია მოიშალოს ქვეყანაში და მოხდეს ერთგვარად ამ დაყოფილი საზოგადოების შეხების წერტილების დაახლოება. ამ ფონზე დღევანდელი დღის შემდეგ რამდენად წარმოგიდგენიათ, რამდენად რეალურია ამაზე საუბარი, როგორ ფიქრობთ? კახაკალაძეს თანხმები ერთი ცირე შესწორებით, უბრალოდ სანამ არსებობს მიშა სააკაშვილი გინდა ქვეყნის შიგნით, გინდა ქვეყნის გარეთ, პოლარიზაცია უბრალოდ შეუძლებელია, რომ დასრულდეს, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი და მისი პარტია არის ძალა, რომელთაც არ შეუძლიათ არსებობა პოლარიზაციის გარეშე. პოლარიზაცია არის მათი არსებობის ბუნებრივი გარემო. ამიტომ ეს უბრალოდ ეს არის რეალობა, რაშიც არის მოცემული და ამ რეალობაში გვიწევს ცხოვრება უკვე, რა ვიცი, 20 წელია მთელს ქვეყანას. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მილევადი და მიხრწნადი ძალა ძალიან მალე დაიკავებს თავის კუთვნილ ადგილს იმ პარტიებს შორის, რომელთა მხარდამჭერების რიცხვი ერთ ორნიშნიან ციფრზე ვერ ადიან. როდის უნდა დაითვალოს ეს თქვენი პროგნოზით? როდის უნდა მოხდეს, როგორც თქვენ ამბობთ, მათი მილევადი ძალა? ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სახელმწიფო. Что он договорился с Аганцевым, конечно, оба дехла этот прогнозов из Кантавшеви, как бы наклебат заинтересован, может. Кибатон. Спасибо ძალიან დიდი იმ გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის. ოზარ სუბარი იყო დღის ქრონიკის სტუმარი. მე დღეს ამით გემშვიდობებით ხვალ ჩემი კოლეგა ნატა მახულაძე, შემოგიერთდება პირდაპირ ეთერში, ნახვამდის.